Majdnis shetakebebis dros Daropoli Mikhail Zhizhnevsky dres dagzales Kievshi Glovis dghiam. Ukrainis regionebshi da dedakhalaks shetakebebi mteli dghis ganmavlobashi mimdinareobda. Greshatekis kuchas mtlianad opozitsia akontrolebs. Krizisis shechcherebis svadasva gegma aks khelisvlebas da opozitsias. 2014 tslis 26 yanvari Kievshi Keti Tabatadzis siuzhetshi. Reskievshi Glovis dghia Ukrainis dedakhalakshi Maidani shetakebebis dros daghupuli Mikhail Zhizhnevsky dakrzales. Sam Gloviaro tseremonialze aktivistis natesavebi opozitsiis liderebi da demonstrantebi imqopebodnen. Из Украины что си брдода? Цела добрый режим из Тина Ахмек Гамодиода, Белоруссии, Хомаграм, Украины ли уйти брдода? Андроис Атвискевич, Централ Уркучас, Мтлиана, до позиции А-контролепс. Хрешатик Земдебаре, Шенобеби, Майдани, с активистами Сактакаве Були. Демонстранты Битгес, Украину, Сахси, Шейчен, да Шеноба, Дайгавес. Активисты Бизганц, Хадебит, Шеноба, Шиганта, Себул, Музеум, Арехебиан, да Схаута, Хепшиц, Хобен, Тавши, Сапарс. Ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანის მიზნით უკრაინის პრეზიდენტმა ფრაქცია ბატკივშიცაც ლიდერს ვიქტორ იაცენიუკს პრემიერ-მინისტრის, პარტია უდარის ლიდერს ვიტალი კლიჩკოს კი ვიცე-პრემიერის პოსტი შესთავაზა. ამის შესახებ განცხადება იუსტიციის მინისტრმა ელენე ლუკაშმა გააკეთა. ოპოზიციის ლიდერები იანუკოვიჩის წინადადებას არ დათანხმდნენ, მათ პრეზიდენტს საკუთარი პირობები წაუყენეს. პრეზიდენტმ უკრაინა Президентма премьер-министрис пости Арсений Яценюк шеставаза, Виталий Кличкос ки гуманитарул сакитхебши вице-премьерис танамдебобас тавазобс. Шановна українська громадо. Чвени пирвали мотховна ყველა ჩვენი მოძმის გათავისუფლება და სისხლის სამართლის საქმეების დახურვა ჩვენი ხალხი თავისუფალი უნდა იყოს. მეორე მოთხოვნაა კანონი ამნისტიის შესახებ. მესამე ეს არის კანონები რომლებიც უკრაინელებს თავისუფლად საუბარს, ცხოვრებას უკრძალავს და თავისუფლების შეგრძნებას ართმევს. ეს უნდა შეიცვალოს. ჩვენ ამ პირობაზე უარს არ ვიტყვით. Ჩვენი მეოთხე მოთხოვნაა ჩვენი დავალება ახალი უკრაინული ხელისუფლება. იანუკოვიჩმა განაცხადა, რომ ქვეყანაზე პასუხისმგებლობას არ იღებს და მთავრობის მეთაურობა ოპოზიციას შესთავაზა. ჩვენ ქვეყნის ბედზე პასუხისმგებლობის არ გვეშინია, მზად ვართ წავიყვანოთ ქვეყანა ევროკავშირისკენ, გავათავისუფლოთ იულია ტიმოშენკო. მეხუთე მოთხოვნაა ახალი კონსტიტუცია, სამშაბათი განკითხვის დღეა. ჩვენ მათი არც ერთი სიტყვის არ გვჯერა, ჩვენ გვჯერა შედეგების წინ გამარჯვებისკენ. მიმდინარეობს მოლაპარაკებები ყველაზე მთავარი ამ ეტაპზე სიმშვიდის შენარჩუნება და სისხლის ზღვის თავიდან აცილება. გუშინ ოპოზიციასთან გამართულ 3 საათიან შეხვედრაზე ვიქტორ იანუკოვიჩმა მთავრობის შესაძლო რეფორმირებაზე განაცხადა. პრეზიდენტის თქმით ეს საკითხი პარლამენტის 28 იანვრის ხდომაზე განიხილება. ოპოზიციამ რა და სამშაბათის ხდომას განკითხვის დღე უწოდა. Kievshi Dnepris khurestan khelphekhshekruli mamakatsis gvami aghmoachines. Informatsias ukrainuli media sashvalebebi tvitphilva blogerebze daqnobit avrtseleben. Gardasvrili Obolonis rayonis mkvidri 36 tslis mamakatsia, tskhedari samedicino ekspertizazia gadasvenebuli. ვითარება კვლავ დაძაბულია რეგიონებში, აქტივისტები ადმინისტრაციული შენობების დაკავებას განაგრძობენ. უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრმა დემონსტრანტებს რადიკალებისგან გამიჯნა და უსაფრთხო ადგილას თავის შეფარება ურჩია. ისინი, ვინც მაიდანზე და მიტაცებულ შენობებში დარჩება ექსტრემისტებმა, ჩაითვლებიან სიტუაციის დაძაბვის შემთხვევაში კი ხელისუფლება იძულებული იქნება ძალა გამოიყენოს. მიუხედავად შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებისა უკრაინის ქალაქ თეთრ ტაძარში დემონსტრანტებმა შემოსავლების სამინისტროს და საგადასახადო მილიციის შენობების ბლოკირება მოახდინეს. თეთრი ტაძარი ის ქალაქია, სადაც კიევის შეტაკებებში დაღუპული მიხაილ ჟიზნევსკი ცხოვრობდა. მოგვიანებით არეულობა დაიწყო ზაპოროჟიეს ოლქში, სადაც კიევის ევრომაიდანის მომხრეებმა ადმინისტრაციის შენობის შტურმი დაიწყეს. მილიცია ხალხის მასაში გაზის ხელყუმბარებს ისროდა. Ukrainis mimdinare shetakebebshi Rusetis mosaudne charevaze ganxadebas aketebs opozitsia. Fraktsia Batkivshinas tsevris Ukrainis Radas deputatis Andrei Parubis informatsiit Kievshi shesadzula Rusetis spetsrazmi chavides. Rogorts Andrei Parubma romelis amavdrolod Euromaidnis komendantia jurnalistebs ganutskhada, opozitsia miigo informatsia romlis mikhedvitats Borispolis da Julianis aeroportebshi apireben gadmosxand Rusetis spetsrazmi.